გამარჯობათ მეგობრებო. Ალბათ ბევრს თუ არა რამოდენიმეს მაინც დაინტერესებდა რა არის ვენატუსი, ვინ ვართ, რას წარმოვადგენთ, რა ცხოვრებით ცხოვრობთ, რა გვინდა და რას ვაპირებთ. დავიწყებთ თქვენი ცოდნის გაღრმავებით. ვენატუსი არის ლათინური სიტყვა და ნიშნავს თამაშს. მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენ ვართ Creative Gaming ჯგუფი, რომელიც შეისწავლის gaming-ს დროისა და სივრცეში. ხო რა იყო, გეოგრაფიასაც თითქმის იგივე განმარტება აქვს და ვერავინ ვერ გებულობს რატომ ხომ? ჩვენ არ ზოგავთ დროსა და ენერგიას იმისათვის, რომ ქართული gaming-ი წინ წაიწიოს. Tunat ramodani mi nabijit maiz. Chven drota gamalobashi gagatsnobs svadasva tamashta mimdinaroebebs, zhanrebs da mat tsils elektronuli kartobis industriis istoriashi. Daqebuli arkhauli tamashebit Marios tamadobi, romlebis 21 saugunis kalkulyatorzets ki gaishoba. Tskhel-tskheli next genit damtavrebi. Chven samoshao ganlikshi aseve shedis walkroebi, chempionatebi, streamebi da kidebs sva bevri mravaligonis dieba. Da ratkma unda es qolaperi kartun shobliur dedainas. Am qolaprisatvis chven zalyan bevs mushaobt. Tkhon ki gevaleba zalyan martivi ra. Sheapasot და დააფასოთ ჩვენი შრომა, რადგან ჩვენ შრომობთ თქვენთვის და არა თქვენთვის. ჩვენთვის თქვენი აზრი ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგანაც ყველაფერი ზუსტად თქვენთვის კეთდება. ჩვენი გუნდი შედგება ქართველი გეიმერებისაგან, რომლებსაც არ უნდათ უბრალოდ მიხვდნენ დინებას. დასურთაკითონ ახალი, კრეატიული და სასარგებლო ქართული კიბერსივრცისა. მოგყვებით, დაგვალაიკეთ. მიგვას subscribe-ი. დააჭიროთ subscribe-ს და დაელოდოთ ახალ ვიდეოებს. თქვენი მხარდაჭერა გვაძლევს სწორედ იმ სტიმულს, რომლითაც ჩვენ ვაგრძელებთ ახალი შემართებით მოღვაწეობას. Amit pe axilier drut disocirdebi. Tkoes menas klavagizianeb da goga nakhonis.